თუ მაგთი და სილქნეტი დასანქცირებული იმედსა და პოსტივის არ გათიშავენ საფრთხე მთელ ქვეყანას შეექმნება. ამის შესახებ ბესო დონაძე წერს. კოალიცია ცვლილებისთვის წევრი განმარტავს, რომ თუ პროვაიდერები საერთაშორისო სანქციას არ აღასრულებენ, ამ შემთხვევაში მოსალოდნელია ინტერნეტის გათიშვა, ტექნიკური კოლაფსი და საბანკო ბლოკირება. რუსულმა ავიაკომპანიამ როსავიაციას ვოლგოგრადსა და ბათუმს შორის ფრენის დაწყების ნებართვა სთხოვა. მგზავრების გადაყვანაზე ავიაკომპანიების დაშვების საკითხებში უწყებათა შორისი კომისია მოთხოვნას შემდეგ სხდომაზე განიხილავს. ვოლგოგრადსა და ბათუმს შორის რეისები სავარაუდოდ კვირაში ორჯერ განხორციელდება. ირაკლი დგებუაძემ თავში მუშტები ჩამარტყა, სხვა პოლიციელებმაც მცემეს. ბათუმის პოლიციის ყოფილ უფროსს ძალადობაში ადანაშაულებენ. განცხადება ბათუმის საქალაქო სასამართლოში ხელვაჩაურში მომხდარი მკვლელობის საქმის განხილვისას საქმის მოწმემ გააკეთა. მან გაიხსენა, რომ სამმართველოში დაკითხვისას დაახლოებით 5 საათის განმავლობაში მასზე სიტყვიერად და ფიზიკურად ძალადობდნენ. პოლონეთის პრეზიდენტის კანცელარიის სალაროდან $140,000-ზე მეტი მოიპარეს. დანაშაულის დეტალები უცნობია, რადგან საგამოძიებო სამუშაოები გასაიდუმლოებულია. არსებული ინფორმაციით, ინციდენტში შესაძლოა კანცელარიის რამდენიმე თანამშრომელი იყოს ჩართული. რუსეთში პუტინის ოპონენტი, პოლიტიკოსი და ჟურნალისტი ეკატერინა დუნცოვა დააკავეს. ის პოლიტიკური პატიმრებისთვის წერილების წერის საღამოზე დააპატიმრეს. წინასწარი ცნობებით დაკავების საფუძველი შეკრების შესახებ ანონიმური დასმენა გახდა.